ჩვენი შემდეგი თამაში, რომელსაც ქვია ვისი სახე, ვის ფილმშია, ხო? კარგია, კარგია. აბა, ვნახოთ. ესე ჟღერს. ანუ თამაშის პრინციპი რა, ისევ გუნდებად ვართ დაყოფილი, პატივცემულო გია. მონიტორზე გამოჩნდება ფილმიდან კადრი. მინდა ვთქვა, რომ ძალიან მაგარი მეწყვილე მყავს. ბრავო. ის მანდ ჩვენც არის. გვინდა ვთქვათ, რომ ძალიან მაგარი ბრავო, ილო. ახლა ვნახოთ რა იქნება მონიტორზე. მე კიდე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მაგარი მეწყვილე მყავს. მაგარი, ძალიან მაგარი. კი ბატონო, ძალიან კარგი. ბრავო. ჩვენს მონიტორზე გამოჩნდება ფოტო, კადრი ფილმიდან, რომელშიც პერსონაჟის სახეში ჩასმული იქნება ფოტოშოპში ცნობილი ადამიანის სახე და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ ფილმიც და ცნობილი ადამიანიც. აჰა, ვისი სახეა, ვის პერსონაჟში, ვის ფილმში. წავიდა. ეს არის მთელი მისია. დასწრებაზეა აქაც. მე. Godfather-ია ეს მგონი. ხო? მგონი. Godfather-ია. ხელს ხო არ გიშლით? ნუ დააფიქსირეს, დააჭირეს ღილაკს ხელი, ესე იგი პასუხი უნდა დააფიქსირონ. მე მაქვს ამასობაში. მეს მაქვს ვერსია, უბრალოდ ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ნასრი მამა, ჩიკო მემფარეძე. მე ვეთანხმები. ბრავო! მე ვეთანხმები. ნათლი მამა ვიცოდი, მაგრამ რა ჩვენბრედი არა. ოჩა. რომელი ჩიკო სილამაზეს როგორ ვერ ნახავდი ეხლა. არა, ნუ ეხლა ვიცანი. ა ჩიკო ძალიან ლამაზი ხარ რა. კი. შემდეგი. ვახ ჩემი. აუ, ის ვინ არის ვიცი, მაგრამ. აა რა რა რა. მოიცა თუ ეგ არის ეხლა. ჯოხაძე ანრი. ანრი არის ჯოხაძე. ბაშია ჩუკი, ბაშია ჩუკი, ბაშია ჩუკი, ეგ არის? კი. კი, ეგ არის. ოთარ კობერიძეს როგორ წააგავს ბატონი ანრიკო? ნახევარ ქულა გვეკუთვნის და ხო. გადიყოთ, კარგი, შემდეგი. გიამ ის გამოიცა ანრი და შენ მაშინ. ანრი ნახე როგორ უხდება ხმალი და ხუჭუჭათმა. ვაი. დედა. ბიჭო, ფილმია ქეთო და კოტე, მაგრამ და? მაია ასათიანია რა. არა, ვერ მოგართვით. ეს არის ფილმი სოფო ნიჟარაძეა. და ფილმი ქეთო და დაგასწარით. მართლა? მიდი მერე თქვი კაცო. ქეთო და კოტე ფილმი და სოფო ნიჟარაძე. გვიგებთ ვანიკო. არის უმშვენიერესი არის. სოფო ნიჟარაძე, კი, ქეთო და კოტე და ნუ რეალურადაც შეიძლება ქეთო და კოტედან სოფო ნიჟარაძე. კი, თვითონაც ხო ნათამაშები გვაქვს ჩვენ. ხო, ნათამაშები გვაქვს მაგიტოა. ჩვენი სოფო ნიჟარაძე. მიუზიკლი. კაი. კი, შემდეგი. შემდეგი. მე სულ რა დაშვი. როგორ დავაჭირო ხელი და ფილმი? გლადიატორიო თქვა. გლადიატორი. რასელ კროუ. მაინც მაინც შენ წარმოიდგინე. მაინც გია. გია ფილმში როა და როსტის და გლადიატორი. არა, არა, ვინ ხარ? გლადიატორ თქვი ვინ ხარ და მე მქვია გია სურამელაშვილ მაქსიმუს პროქსიმუს. მან ემის გია სურამელაშვილი. და მე ვიძიებ ამ შოუ ბიზნესის სახით დანიშნულს. ბრავო. ოჩა, აქ რა გამოიცნო? რაში? სურამელაშვილია. სურამელა, ანუ მე ვარ კი არა. სურამელაშვილი. სურამელა. დარასებო. სამაგეროდ ქულა მოიპოვეთ ბიჭო. ბრავო. შემდეგი. ოჩა. შემდეგი თუ შეიძლება? აო, ერთიც ვიცანი, მეორეც ვიცანი. ორივე დივა იცანი? ორივე დივა ვიცანი, მე ვფიქრობ და ფილმიც არ უნდა მეშლებოდე. მერილინ მონრო და ლელა წორწომია. Yes. ლელა ვიცანი. მე გარი? მე ხო, ლელა წორწომია და მე. ბრავო! გია უცბად შევიდა ხო? დაჭერას ვაპირებ, დამასწრო გიამ. მეგონა მესარგებლები პაუზ, ოხ რა მე ჩვენი მირჩევნია. მეც ლელა მირჩევნია. მე ჩემი მირჩევნია, ჩემი პატრონი. ჩვენში ვის გულისხმობს? ლელა მიყვარხარ? ლელა გვიყვარხარ. კი, კი. შემდეგი წინაზე იზამ. კი ბატონო. აუ. ამას ვიტყვი. მოიცა. მე მგონი ეგ არის. შეიძლება იყოს შოუ ბიზნესიც არის ყველა. არა, არა, ეს არის მე მგონი. მე მგონია სალომე ზურაბიშვილის სალომე ზურაბიშვილი. ძერა. არა. აბეზარა. სალომე ზურაბიშვილი და ძერა. თქვენ ხო, ნუ ჭრიჭინა, მე ვფიქრობ ძერა და ჭრიჭინა. თქვენ ძერა, თქვენ დაიწყეთ. ჭრიჭინა და ძერა, ესე შენ თქვით. ჭრიჭინა ხო? თქვისა და წარმომიდგენია გიორგი ვაშაძეს რო ეტყვის. გიორგი. ეს ჭირი ყოფილა. გიორგი, თქვენ მოჰკალით ძერა. იმიტომ რომ მე აშკარად არ მისწრია და აბა ვინ მოკლა მაშინ ძერა? სიო, გამოვიცანე. შემდეგი. ოპა, ოპა. მოდი გამოვიცანე. მე ყველა ვიცანი ეგრე. ჩვენ სამსახურის ის ერთი წამით ჩვენ ეს არის ქართული. ეს არის ქართული მატრიცა, ნიკა გვარამია, ნოდარ მელაძე და ინგა გრიგოლი. და ფილმი არის მატრიცა. მატრიცა. და ამ შემთხვევაში ნიკა გვარამია უნდა იყოს აი ესე. და რო ესვრიან აი ესე. ეს რა იყო ეხლა? რჩეული რა დონის მეწყვილე მყავს, ხვდები? ფანტასტიკური. ფანტასტიკური. მოძრაობებისაც შესაშური. ოი, რა? ამაზე ხო, მაგრამ აქამდე სამი გიამ გამოიცნო. ამაზე, მაგრამ ეხლა ორი მაინც არ თქვა. ნიკას უხდება შავი სათვალე და მატრიცობა. და.